დავაწყდი. აი აბსოლუტურად ორი ძალიან ნორმალური ადამიანი საუბრობდა და ერთი ეუბნება მეორეს, რომ რაც არ უნდა მოინდომო, ადამიანს შენაირს ვერ გახდიო, ადამიანი არ გამოსწორდებაო. წარმოგიდგენიათ ადამიანი რას ამბობდა, ესე იგი მისნაირი თუ არ გახდებოდა მეორე ადამიანი, მის გონებაში ეს ადამიანი რაღაცით იყო, რაღაც პრობლემა ჰქონდა. გესმით სადამდე მიდის ადამიანის გაუცნობიერებლობა, ამ დიალოგს შევესწარი ერთ-ერთ ეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში. როგორ არის დაპატარავებული ჩვენი ცნობიერება ხვდებით? ანუ თუ თქვენ ახლა ჩემნაირი ვერ გახდებით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ არაფერი გეშველებათ, თქვენ არ გამოსწორდებით არასოდეს. და ისე არ შემიძლია იუნგს აუარო ხოლმე გვერდის სულ ამბობდა, რომ ესე იგი ამ ბოლო დროს ყველაფერს პათოლოგიას ეძახიან, რაც ჩვენი ნორმაში არ ხდება, ანუ ჩვენ რაღაც ნორმები გვაქვს და რაც არ არის, ეს არის უკვე პათოლოგია რა. ანუ ადამიანს გონია, რომ ის თავისი პატარა ცნობიერებით, რომ რაღაცები დაინახა, რაღაცები ჩამოუყალიბეს, რაღაცები ასწავლეს ავტორიტეტებმა, მშობლებმა, ეკლესიამ, რა ვიცი, ყველამ, აი ამის იქით თუ ადამიანი სხვანაირია, ის всё გამოუსწორებელია, ამორალურია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და კიდევ გვიკვირს ამ ცნობიერებით, რომ არ ვართ ბედნიერები და ვართ მუდმივ ქაოსში და მუდმივ კონფლიქტში. და როგორ იქნება ბედნიერება ხალხო იქ სადაც კონფლიქტია? ჩვენ ხო განწირული ვართ